თუ სხვა ბრაუზერებიდან გადმოწერილ საინსტალაციო პაკეტებს ვერ ვაინსტალირებთ და ჩვენი ტელეფონი გვიბლოკავს უცხო აპლიკაციების დაინსტალირებას. ანუ გვიკრძალავს მის დაყენებას და გვეუბნება, რომ შესაძლებელია იყოს საფრთხე ამ აპლიკაციაში. მაგრამ ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ მოცემული აპლიკაცია უსაფრთხოა, მაგრამ მაინც გვიბლოკავს ტელეფონი, რადგან ის გადმოწერილი არის დაუშვათ Google Chrome-იდან და სხვადასხვა აპლიკაციებიდან ან ბრაუზერებიდან. ამისათვის უნდა გავაკეთოთ შემდეგი. იქამდე კი ჩემი თხოვნა იქნება დამილაიქოთ ვიდეო, გამოიწეროთ ჩემი TikTok და YouTube არხი. YouTube არხი ნაჩვენებია ჩემი TikTok-ის ბიოში. შევდივართ პარამეტრებში. პარამეტრები. შემდეგ პარამეტრების ძიებაში ვწერთ ესეთ რაღაცას. პარამეტრები. ქართული გვერდი ჩანს. უცნობი. C C N N O B B I. ინტერვალის ზოლი. აპების. B E E B I C. ინტერვალის ზოლი. აპების. D დაინსტალირება. A I N N C C D D A R I R E E B B A A. შემდეგ აქ ამოგვიგდებს ესეთ რაღაცას. უცნობი აპების დაინსტალირება. უსაფრთხოების სხვა პარამეტრები. უცნობი აპების დაინსტალირება. უსაფრთხოების სხვა პარამეტრები. უსაფრთხოების სხვა პარამეტრები. შემდეგ აქ ვპოულობთ ამას. გარდაცვა. უცნობი აპების დაინსტალირება. აგერ უცნობი აპების დაინსტალირება. შევდივართ უცნობი აპების აქ. დაინსტალირება. ნაგულისხმებ ვარიანტში, ტელეფონს შეუძლია დააინსტალიროს მხოლოდ ისეთი დამოწმებული წყაროს აპლიკაციები, როგორიცაა Play Store და Galaxy Store. ეს ხელს უწყობს მოწყობილობის დაცვას მალე აპლიკაციებისგან. აპლიკაციების სხვა წყაროებიდან დაინსტალირებით რისკის ქვეშ აყენებთ ტელეფონსა და მონაცემებს. თუ სხვა წყაროების აპლიკაციების დაინსტალირება გსურთ, დაუშვით ეს წყაროები ქვემოთ მოცემულ სიაში. 23 ის 1, სიაში ნახეთ, 23 ესეთ რაღაცას გვიწერს პირველივე თავში, ანუ ყველას უარყოფა, ღილაკი. ყველას უარყოფა და შემდეგ ჩამოვყვებით აქ. გამორთულია. 23 ნახეთ, გალერეა გამორთულია. სწრაფი გაზიარება. აქ არის ჩამოთვლილი ჩემი ფაილები 38 ნუ 40 ბევრი აპლიკაციები. აგერ ჩემი ფაილები 38 40 ჩემი ფაილები გადართვა. 23 ჩართულია. 915 ჩართ გადართვა. Google Chrome ჩართულია. 9 47 79 ჩართ გადართვა. მეორე Google Chrome ჩართულია, ოს მიჩვენებთ რატომღაც. 23 816 8 წილი ეს File Explorer 2 17 8 წილი ჩართ გადართვა. 23 Galaxy Store 178 ჩართ Galaxy Watch მანაგერ 428 ჩართ გადართვა. Galaxy Wear 40 Mail 213 ჩართ Honey Gain 37 83 ჩართ გადართვა. Samsung C 22 52 გამორთ გადართვა. აი გამორთული მაგალითად ეს, ხო, გაჩვენებთ როგორ ირკვევა. WhatsApp ჩართული. ჩართული, всё. Honey Gain Samsung C 22 52 Samsung ჩართ გადართვა. 23 15 თუ რაღაც რა, ნუ ეს.